ანუ ეს არის ნადუღი შეფუთული. აი ეს რა არის? ეს არის სულგუნი, შებოლილი სულგუნი უკვე. Ციფორა სამცხეს ქარხნული სულგუნი, იმერული ყველი და ნადუღი ქართულ ბაზარზე უკვე გასულია. სოფელ ურაველში მდებარე საწარმოში, სადაც დღეს ერთტონა ყველს ამზადებენ, გვარწმუნებენ, რომ ყველა სანიტარული ნორმა დაცულია. უნდა იყოს მოზაიკა, უნდა ირეცხებოდეს თავისუფლად, ადვილად. ზედაპირები ყველგან მაგიდები უნდა იყოს უჟანგავი ფოლადისგან. Კედლები არის სპეციალური იმით საღებავით შეღებული, რომელიცაც იწმინდება და ირეცხება. საწარმო აღჭურვილია ჰაერის გამწვავებით, რძის ხარისხის გამზომი მცირე ლაბორატორიით, პასტერიზატორებით და მწერის დამჭერი მოწყობილობებით. სათანადოდაა ჩაცმული აქ დასაქმებული პერსონალიც. არ უნდა ქონდეთ სამკაული, არ უნდა ქონდეთ ძმაღი, ანუ ეგეთ რაღაცა, რომ არ შეყვეს რძეში, გარე დაბიძურება არ მოხდეს. იმერული არის. საცავში სადაც დამზადებულ პროდუქტს ინახავენ, მკაცრად იცავენ ტემპერატურულ რეჟიმსაც. აქ სათხობში უნდა იყოს 5 გრადუსი ტემპერატურა, რომ შეინახოს უნებლობა ჩვენი პროდუქცია. მზად არის შეფუთული. ქსელში გატანამდე პროდუქტს ციფორა სამცხე თავადვე ფუთავს და ეტიკეტირებასაც უკეთებს. დაფასოებული საქონელი ქართულ ბაზარზე მანქანა მაცივრებით აქედანვე გადის. თუმცა იმისთვის, რომ ყველა ნორმის დაცვით დამზადებული პროდუქტი ევროკავშირის ბაზარზეც გავიდეს, მაშინ ყველა ძროხას, რომლის რძეც ამ საწარმოში მოხდება, ჯანმრთელობის დამადასტურებელი შესაბამისი დოკუმენტი უნდა ჰქონდეს. Თავარი პრობლემა, რის გამოც ჩვენ არ შეგვიძლია გავიტანოთ ევროკავშირში და საზღვარგარეთ, არის ის, რომ არ აგვაქვს ჩვენ ვეტერინარული სერტიფიკატი, ვეტერინარული ცნობა. სახელმწიფო არ იძლევა მაგის საბუს, რომ რძე და საქონელი არის შემოწმებული. ციფორა სამცხე ყველის დასამზადებლად 400-მდე სუბის საქონლის რძეს 7 სოფელში აგროვებს. საწარმოში აცხადებენ, რომ ყველა ძროხა შემოწმებული ჰყავთ. თუმცა იმის გამო, რომ ამის ამადასტურებელი დოკუმენტი არ არსებობს, ქვეყნის ფარგლებს გარეთ მათი პროდუქტი ვერ გავა. Თუ შევძელით და ჩვენ ვიქონიეთ ჩვენი საქონელი, რომელსაც მოუვლი და ყველანაირ აცრას და ყველანაირ პირობას შეუქმნით მაგ საქონელს, რა თქმა უნდა, უკვე შევძლებთ გატანას ევროკავშირში. მაღალი სტანდარტის ბაზარზე გასვლამდე საჭიროა ვეტერინარული სფეროს კონტროლი სახელმწიფომ ქვეყნის შიგნით სრულყოფილად მოახერხოს. სწორედ ამ კონტროლის ეფექტიანობაზეა დამოკიდებული ქართული ყველის ევროპული პერსპექტივა.